საინტერესო სურათი ვითარდება თეონა საქართველოს პარლამენტთან. გიჩვენებთ კადრს, ადამიანები მოდიან ხელს აწერენ პეტიციას, რომელიც ჩვენი ქვეყნის მთავარი პარტნიორის უკრაინის მხარდასაჭერად არის. Სწორედ დროას მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე ხდება ეს ყველაფერი, რომელსაც მხარს უჭერენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორის, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი მხარს უჭერენ უკრაინის დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს და ის, რომ რუსული აგრესია უკრაინასა და საქართველოში უნდა დასრულდეს და ამის ავანგარდში უნდა იყოს საზოგადოება. ეს არის სურათი, თქვენს ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ. ეს არის ხელმოწერა, სადაც დოკუმენტს აწერენ ხელს და ამის პარალელურად ასევე ვიცით, რომ ინტერნეტ სივრცეში არის მანიფესტი, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია, რომ ონლაინ მოაწეროს ხელი პეტიციას. Petițiamde იყო rezoluțiis texti, sadat mkafiod iqo natkvami, es aris droas aseve tavis partnior opozitsiur partiebtan ertad organizabuli da soret am petițiis textchits da rezoluțiis textchits ashkarad iqo natkvami da dazerilis rom rusuli agresia unda dasruldes da is rom 2008 qlis Bukaresti samidze gatskhadebuli pozitsia is rom Ukraina da Sakartvelo autsvebod unda gaxden ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრები, სწორედ ამის ერთგული რჩება საქართველო. Ეს არის მთავარი პათოსი სწორედ ამ პეტიციის. Მე ახლა დროას ლიდერთან გადავალ. Შეკითხვით, ელენე ხოშტარია იმყოფება ჩვენთან ერთად. Მოგესალმებით, ქალბატონო ელენე, კოლეგებს არ შეუშალოთ ხელი, ისე დავდგეთ, რომ გვითხრათ მნიშვნელობა ამ პეტიციის და პეტიციამდე, როგორც ვუთხარით, მაყურებელს იყო რეზოლუციის საკმაოდ მკაფიო, მკაცრი ჩანაწერი, რომელიც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ავტორი იყო სწორედ დროა. მნიშვნელობა მორალურიდან დაწყებული, პოლიტიკური, პრაგმატული, ისტორიული, ყველანაირად ძალიან დიდია, იმიტომ რომ როდესაც რუსეთი ახორციელებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ქვეყანასთან, რომელიც არაერთხელ იდგა ჩვენი ქვეყნის ინტერესების სადარაჯოზე 90-იან წლებში, 2008 წელს, ზოგადად, არ ვიცი, მე მგონი ძალიან ბუნებრივი ემოცია და პოზიციაა, რომ მათ გვერდში იდგა, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ რუსეთი დღეს რაც აკეთებს უკრაინაში, ეს ცდება მხოლოდ უკრაინის ტერიტორიას, ის პირდაპირ ემუქრება საქართველოს. პირდაპირ საუბრობენ, რომ საქართველოს სუვერენიტეტის ხელში ჩასაგდება დაკეთებენ, მათ შორის ამას, და რაც თავარია, მეორე მხარეს არის ძალიან კონსოლიდირებული დასავლეთი. ასეთი აქტიური და ერთიანი დასავლეთი არ ყოფილა ძალიან დიდი ხანი არის, და ამ შავ და თეთრ სურათში ძალიან მკაფიოდ უნდა იყოს სადგას საქართველო. ამას არ აკეთებს საქართველოს პარლამენტი, და ამიტომ აქტივისტებს გაუჩნდათ, ნიკუშა ფარულავა, სხვებს გაუჩნდათ იდეა, რომ მოსახლეობა, მოქალაქეებმა მოაწერონ ხელი ამ დოკუმენტს და ჩვენ უბრალოდ ამის ორგანიზება გავწიეთ. დიდი მადლობა. სწორედ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან გადავალ ახლა. მე კითხვით, ცირცხვილიას ერთ-ერთი აქტივისტი არის ახლა ჩვენთან ერთად. ნოდო, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. ვნახეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი რეზონანსი, რომელიც მოჰყვა ქართული ოცნების რეზოლუცია, სადაც არ იყო ნახსენები რუსეთი. ამის შემდეგ იყო აქტიურობა თქვენი Facebook-ზე და საბოლოო ჯამში ეს დამდღევანდელი შედეგით დაგვირგვინდა. რას ნიშნავს სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა ესეთ დროს, რომ გითხრათ, და რა მნიშვნელობა აქვს ამას უკრაინელი ხალხისთვის? ხო, პირველ რიგში ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რაც არ აკეთებს ქართული ოცნება, რაც არ აკეთებს ჩვენი ხელისუფლება, და ეს არის სოლიდარობის გამოცხადება, თანაგრძნობის გამოცხადება უკრაინელი ერისადმი, რადგან აი ეს კონფლიქტი მორიგი შესაძლო ესკალაციის საფრთხე, სამხედრო ესკალაციის საფრთხე, რაც ახლა რუსეთი ახორციელებს, არის ძალიან კარგად გამოცდილი სცენარი, და საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე კარგად გვესმის ის, თუ რა არის ეს. ჩვენ 2008 წელს დავისაჯეთ ერთხელ ჩვენი ჩრდილოატლანტიკური და პროდასავლური არჩევანის გამო, უკრაინა და ისაჯა 2014 წელს, და ისევ ახლა უკრაინა ისჯება საკუთარი ევროატლანტიკური მისწრაფებების გამო. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ეს სოლიდარობა ზუსტად იმისთვის, რომ უკრაინელმა ხალხმა დაინახონ, რომ ქართველები ვართ მათთან ერთად, და ეს არის საერთო გამოწვევა, ეს არის საერთო ბრძოლა თავისუფლებისთვის, და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრძოლას თავისუფლების მოყარულიერები მოვიგებთ. ზოგადად ის სიტუაცია, რასაც ქართული ოცნება ქმნის ბოლო 9 წლის განმავლობაში ამ არგაღიზიანების პოლიტიკით, გრძელდება და გაგრძელდა აი ამ მხარდასაჭერი რეზოლუციის სახით, სადაც რუსეთი კიდევ ერთხელ ნახეთ, რომ ნახსენები არ არის. ქართული ოცნება ახლა რუსული პროპაგანდის გზებით ცდილობს დაუმტკიცოს მოქალაქეებს,
რომ თუ რუსეთს არ ვახსენებთ ამ რეზოლუციაში იქნება მშვიდობა, რუსეთი არ გაღიზიანდება და ასე შემდეგ. Თუმცა ეს არის ტყუილი. Ჩვენ ბოლო 9 წლის განმავლობაში არ გაღიზიანების პოლიტიკით კარგად ვხედავთ რომ მშვიდობა არ გვაქვს. Ჩვენ მოქალაქეებს ყოველდღე იტაცებენ, მოქალაქეები არიან ტერორში, გრძელდება მოწოდავი ოკუპაცია, ანუ ეს არის უშედეგო. Ერთადერთი ახლა რაც შეგვიძლია არის ის რომ ჩვენ საერთაშორისო და სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად დაუდგეთ ერთად, დაუჭიროთ ხარი უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს და დაუგმოთ მორიგი რუსული აგრესია. Აი ამ ეტაპზე რამდენი ხელმომწერი ყავს, ვიცით რომ ონლაინ სივრცეშიც არის მანიფესტი, პეტიცია და აქტიურობა არის საკმაოდ მაღალი. Დილას ყოველ შემთხვევაში ასე. Როგორც ნახე, ბოლოს 10000-მდე მოქალაქე აწერდა უკვე ხელს ამ პეტიციას ჩვენ. Თუმცა ეს არ არის ერთადერთი გამომჟღავნება იმის, რომ მოქალაქეები ძალიან აქტიურად უჭერთ მხარს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. Მე დღეს ნახე უკრაინის ელჩის განცხადება საქართველოში, რომელმაც თქვა, რომ ის საელჩოში იღებს ზარებს მოქალაქეებისგან, საქართველოს მოქალაქეებისგან, რომლებიც მზად არიან და ითხოვენ წასვლას ომში, სამომავლო შესაძლო სამხედრო მოქმედებებში ჩართვას უკრაინის მხარდასაჭერად. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები ნელ-ნელავ შორდებით მენტალურად რუსეთს და გვინდათ, რომ საკუთარი ადგილი დავიმკვიდროთ ევროპაში. Da, ciulă atunci cu ralia. Dite, madloba, asta te-a gândit oba, s-a mâncat cu sazuga de obis, ca ce ne-am. Ca ați practicul, s-a cont pe ori Adamiania, mi-a dat frat Mosuli, parlamentist, țin, ahal gazr de bis, naris, zirita, da, ahal gazr de biarian, zirita, da, da, nu, ciarbo, pses, națili, gamom, sulelep și ahal mom țarep și uprost sorat, da, am tom, mi-a dat ghit frat asa, vei, srom, scoate scop politicul, parte, bis, armă, madgenle biarian, bis, afta, urt de bianisini, sorat, am manifest petițiaș da ertert politicuri partia Lelos ertert lider Grigol Gegeliasთან გადავალ ახლა მე შეკითხვით ბატონ გრიგოლ უკაცრავად მოგესალმებით თქვენს ხართ ხელმომწერი სწორედ ამ პეტიციაზე რომ გითხრათ პეტიციის მნიშვნელობა და რა ნოტა არის ეს საქართველოს მხრიდან უკრაინის მიმართ მე ვფიქრობ ჩვენი მრავალპარტიული და მე ვთქვი ასე სამოქალაქო განაცხადი დღეს არის დასტურ იმისა რომ ქართულ ხალხს ქართულ საზოგადოებას გაგვაჩნია ბერათურობ კაფეო მორალური პოზიცია Ucraina s-a დაკავშირებით და რომ ჩვენ განსხვავებით ქართულ ლოცებისგან ძალიან კარგად გვესმის თუ რა ჭირდება დღეს უკრაინაში ჩვენგან საქართველოს ხალხისაგან დღეს უკრაინა არის ძალიან ძიმე გასაჭირის წინაშე მისიაში არის ექსისტენციური საფრთხე და შესაბამისად ჩვენ უნდა გაგვაშეს სწორი პოზიცია პარალელურად ბუნებრივია საპარლამენტო ძალები ვაგზელებს ბრძოლას იმისათვის რომ ადეკვატური რეზოლუცია იქნას მიღებული საქართველოს პარლამენტის მიერ ეს არის სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი და ჩვენ ამიტომ ვიბრძვით მთელი ამ დღის განმავლობაში რომ საქართველოს სახელმწიფო არ შეერჩეს ჩვენი დასავლელი პარტნიორებს და ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე ახლო მეგობრის წინაშე ჩვენ გავაგზავნებთ იმ პროცესს და აქ აი მრავალპარტიულ ფორმატში ჩვენ გვინდა რომ სამოქალაქო როგორც ვთქვათ ხარისხი ვანახოთ კარტულაცებას იმისათვის რომ როგორი უნდა იყოს ნამდვილი სწორი პატრიოტული რეზოლუცია. დიდი მადლობა, ეს არის სურათი საკანონმდებლო ორგანოსთან, როგორც თქვით, აი გადაწყვეტელება არის ასეთი, რომ ერთის მხრივ მანიფესტის სახით, რეზოლუციის სახით დაუჭირონ მხარი უკრაინის დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს და მეორე უკვე ამ შენობისში და ასე ვთქვათ სივრცეში, სადაც რეზოლუციაზე განსხვავებული პოზიციების მიუხედავად, ვიცით, რომ ოპოზიცია არაპირებს დანებებას და ამბობს, რომ ისინი საკომიტეტო ფორმატში მწვავე ოპონირებას გაუწევენ ქართული ოცნების მიერ დაწერილ რეზოლუციას აგრესორზე აგრესორის გარეშე.